Magisa umabit gagati vize, sruli kolapsi gendatsvis sistemashi da coronavirus shezeruli 19 tslis gogos suli shemdreli istoria. Trameti წლის თეკლე თორდიას მშობლები დუმილს არღვავენ და ჯანდაცვის სისტემის გაუმართავობაზე საუბრობენ. Კორონავირუსით გარდაცვლილი გოგონას მამა რატი თორდია ამბობს, რომ თეკლა საუნივერსიტეტო კლინიკაში ანალიზებისათვის მიიყვანეს, თუმცა მძიმე მდგომარეობის მიუხედავად ის ისევ უკან სასტუმროში დააბრუნეს. COVID-ის ინფიცირების მეხუთე კვირა დღე იყო, როცა დაიწყო გართულება. Ხოლო გამოვიძახეთ სასწრაფო, ორშაბათს დილით გადაიყვანეს COVID სასტუმროში. Იმ დღესაც ცუდად იყო. ჟანგბადი ასუნთქეს. Მეორე დღეს კიდევ დამძიმდა და გაუშვეს კლინიკაში, მაგრამ ისევ უკან გამოუშვეს. Კლინიკიდან რომ ბრუნდებოდა დარეკა, მეუბნებოდა მცივაო ხელები სულ გალურჯებული მაქვსო, როგორ ჩავალ აქედან არ ვიციო. Აშკარად ჩანდა რომ დასატოვებელი იყო. Თან სასტუმროს ექიმიც იმეორებდა კლინიკისთვისაა ეს ადამიანიო. Ვრეკავდით ჯანდაცვაში, ჯანდაცვა გვეუბნებოდა ჩვენ არ გვეხება, დარეკეთ სასტრაფოშიო. Სასტრაფოში კი გვეუბნებოდნენ დარეკეთ ჯანდაცვაშიო და ასე გაიწელა. 3-4 საათის შემდეგ გამოძახებული სასტრაფოც მოვიდა. COVID სასტუმროს ექიმა უთხრა რომ მძიმე მდგომარეობაში იყო და გადაყვანა სჭირდებოდა. Იქნებ დარეკოთ და სადმე გამოჩდეს ადგილიო. Გადარეკეს, მაგრამ არაფერი არ გამოჩდა. Არ იცოდნენ რა ექნათ და ავიდნენ ზევით. ჩაუტარეს ჩოული მანიპულაციები, რაც საჭირო იყო. Თქვეს რომ ვასუნთქებთ და წავალთ ისევ. Ჩვენ ვუთხარით არ შეიძლება, ასე სადამდე შეიძლება. Ცოტა ხანში ჩამოვიდნენ და გვითხრეს რომ კარგი ამბავი ჰქონდათ. Ამ სასტუმროში გამოჩნდა ადამიანი, რომლის კლინიკაშიც არის ადგილიო. Ის უკვე მძიმედ იყო. Მე ვწერდი, ვამშვიდებდი, ბოლოს შეწყდა ეს. ვიფიქრე ალბათ დაეძინა. Ამის შემდეგ ეძინა, სანამ არ გარდაიცვალა. Გვითხრეს, რომ ფილტვების 24-დან 20% ჰქონდა დაზიანებული. Დაუგდეს შაქარი, დაუგდეს სიცხე. Თითქოს იმედის მომცემი იყო, მაგრამ ცოტა ხანში ისევ აუწია შაქარმა. ყვება ფორმულასთან გარდაცვლილის მამა. Თეკლა თორდიას დედა ირმა ხელაშვილი კი ამბობს, რომ პირველივე დღიდან ცდილობდნენ ჯანდაცვის სამინისტროსა და 112-ისათვის აეხსნათ მდგომარეობის სიმძიმე. Კორონავირუსით 19 წლის გოგო 29 ნოემბერს გარდაიცვალა. კლინიკის წარმომადგენლის განცხადებით პაციენტის მდგომარეობა კრიტიკული იყო და რამდენიმე დღიანი მცდელობის მიუხედავად ექიმებმა მისი გადარჩენა ვერ შეძლეს. გარდაცვლილის თამდევი დაავადება დიაბეტი ჰქონდა. Პაციენტი შემოყვანილი იქნა მძიმე მდგომარეობაში. Emergency-ის განყოფილებაში პაციენტის მდგომარეობა შეფასდა როგორც კრიტიკული. Უმოკლეს ვადაში აყვანილი იქნა რეანიმაციულ განყოფილებაში. Დაწყებული იქნა გაიდლაინით განსაზღვრული პირველადი დახმარება. CPAP ვარჯიშების გაკეთების მიუხედავად არ იქნა მიღწეული სასურველი შედეგი და გადაყვანილი იქნა ფილტვის ხელოვნურ ვენტილაციაზე. მძიმე მდგომარეობა განაპირობა თანდართულმა დაავადებამ. 29 რიცხვში დაფიქსირდა სიკვდილი, განაცხადა კლინიკის ექიმმა. Დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერა დარხირათ არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. Da, like it, da, gaziaret.